საქალაქო სასამართლომ კრისტალ ჯგუფის მფლობელს აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა ვლადიმერ სტეფანიანის მიმართ. პატიმრობის გამოყენება პროკურატურამ მოითხოვა. უკანონო სამეწარმეო საქმიანობისა და უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ფაქტებზე კრისტალ ჯგუფის მფლობელი ოცნების პროკურატურამ 2 დღის წინ დააკავა. გამოძიების ინფორმაციით უკანონო შემოსავლის სახით კრისტალ ჯგუფის ხელმძღვანელმა დაახლოებით 2 მილიონი ლარი მიიღო. მრავალწლიანი და როგორც ახლა ირკვევა უკანონო საქმიანობის დროს კი სტეფანიანის ახალი პროექტების პრეზენტაციას ყოფილი პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილიც ესწრებოდა, რის სანაცვლოდაც როგორც ჩანს ქართული ოცნება მსხვილ შემოწირულობებსაც იღებდა. თამარ დემეტრაშვილი ესწრებოდა სასამართლოს ხდომას, ის გვერდდება პირდაპირ ეთერში. თამარ, რა თქვა დღევანდელ ხდომაზე ბრალდებულმა? ბრალდებულს დღევანდელ ხდომაზე არაფერი უთქვამს, მიუხედავად იმისა, რომ მოსამართლე მას მიმართა, ხომ არ ქონდა სურვილი საკუთარი პოზიციის დაფიქსირებისა. ვლადიმერ სტეფანიანმა დუმილის შენარჩუნება არჩია და ამჯობინა. რაც შეეხება პროცესს, დღეს მოსამართლემ სრულად გაიზიარა პროკურატურის პოზიცია და ვლადიმერ სტეფანიანი წინასწარ პატიმრობაში გაუშვა, მიუხედავად იმისა, რომ დაცვის მხარე 9 მილიონიანი გირაოს შეფარდებას, ასევე პასპორტის ჩამორთმევას სთავაზობდა სასამართლოს, რაც დაცვის მხარის აზრით უზრუნველყოფდა იმ რისკებს, რაზეც საუბრობდა პროკურორი, კერძოდ მიმალვის რისკებს და მოწმეებზე ზემოქმედების რისკებს. რაც ეხება საქმის ვითარებას, საუბარია მშენებლობაზე, რომელიც კრისტალ ჯგუფის დამფუძნებელმა აწარმოა ბაკურიანში, როგორც დღეს გაირკვა, ჯერჯერობით გამოძიება ეხება მხოლოდ ერთ კორპუსს და როგორც დღეს ხდომაზე პროკურორმა განაცხადა, სტეფანიანმა უხეშად დაარღვია სანებართო პირობები და ნაცვლად მიწის ზედა 3 სართულისა 2-ჯერ მეტი ნაგებობა ააშენა და გაყიდა. რაც შეეხება სხვა კორპუსებს, პროკურორი ამბობს, რომ გამოძიება გრძელდება და სავარაუდოდ გაიზრდება იმ თანხის მოცულობა, რასაც ედავება გამოძიება ბიზნესმენს. რაც ეხება კითხვას, მთავარ კითხვას, როგორ მოახერხა კრისტალ ჯგუფის დამფუძნებელმა ამ წლების განმავლობაში მშენებლობის ასეთი დარღვევებით წარმოება და ხომ არ ყავდა მას დაინტერესებული მფარველი, პროკურორი აცხადებს, რომ ამ ყველა კითხვას გამოძიების მსვლელობაში პასუხი გაეცემა, როგორც გაირკვა, გამოძიება ამ საკითხზე ჯერ მხოლოდ 5 დღის დაწყებულია და როგორც პროკურორმა თქვა, გამოძიება დაიწყო ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე. კრისტალ ჯგუფის მფლობელი ვლადიმერ სტეფანიანი ადასტურებს, რომ შესაბამისი სამსახურების მიერ გაცემული სანებართო პირობების უხეში დარღვევით ხორციელდებოდა სასტუმროს ტიპის საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა და ამის მიზანი იყო, რომ მიეღო მეტი შემოსავალი. გამოძიების ინტერესს წარმოადგენს ასევე მშენებლობის მონიტორინგის პროცესის განმახორციელებელი ორგანოების მხრიდან შესაბამისი სამართლებრივი გადაცდომის საკითხების შესწავლა, გამომდინარე იქიდან, რომ დასტურდება რამოდენიმე წლის განმავლობაში სისტემატურად სანებართო პირობების დარღვევით ხორციელდებოდა, ესე ვთქვათ, უკანონო შემოსავლების მიღება და უკანონო მშენებლობა. შესაბამისად, ამ ფაქტის რევიზია მოგცემს შესაძლებლობას, რომ გამოიკვეთოს ნებისმიერი პირის მხრიდან სამართლებრივი გადაცდომის საკითხი და შესწავლილი იქნას ნებისმიერი პირის მხრიდან სამართლებრივი გადაცდომის საკითხი და მოხდება შესაბამისი რეაგირება ჩვენი მხრიდან. ვლადიმერ სტეფანიანს გამოძიება უკანონო სამეწარმეო საქმიანობას, ასევე უკანონო შემოსავლის ლეგალიზებას ედავება. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 9-დან 12 წლამდე პატიმრობა ემუქრება. უკვე წინა სასამართლოს ხდომა 30 დეკემბერსაა ჩანიშნული.